იმუნური სისტემის გამართული მუშაობა ადამიანის ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვნად მოქმედებს. როგორც სპეციალისტები განმარტავენ, იმუნიტეტი არის იმუნურ სისტემაში შემავალი ყველა რგოლის შეთანხმებული მუშაობის შედეგად განვითარებული ორგანიზმის დაცვითი უნარი. ძირითადად განასხვავებენ ორი ტიპის იმუნიტეტს: თანდაყოლილსა და შეძენილს. თანდაყოლილი იმუნიტეტი ადამიანის ორგანიზმს მემკვიდრეობით გადაეცემა მშობლებისგან. შეძენილი კი რომელიმე ინფექციური დაავადების გადატანის შედეგად გამომუშავდება ორგანიზმში და დიდი ხნის განმავლობაში მას იცავს. თუმცა იმუნური სისტემა შეიძლება მწყობრიდან გამოვიდეს და თავისი ფუნქცია ვეღარ შეასრულოს. ასეთ დროს ის ხშირად კარგავს საკუთარისა და უცხოს გარჩევის უნარს და თავისივე ორგანიზმის უჯრედებსა თუ ქსოვილებს ებრძვის. ამის შედეგად ყალიბდება აუტოიმუნური დაავადებები, რამაც შეიძლება რამდენიმე ორგანო ერთდროულად დააზიანოს. იმუნური სისტემის ფუნქციის დარღვევის სტიმულატორებია ინფექციური დაავადებები, ფიზიკური ტრავმა, მძიმე დამწვრობა, მედიკამენტების არარაციონალური გამოყენება, ფსიქოემოციური სტრესი, არასრულფასოვანი კვება, მძიმე სოციალური პირობები, ალკოჰოლი, თამბაქო, ნარკოტიკული საშუალებები, სხივური თერაპია, ქიმიოთერაპია და სხვა. სპეციალისტების განმარტებით, იმუნურმა სისტემამ, რომ შეძლოს თავისი ფუნქციის სრულფასოვანად შესრულება, საჭიროა ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრება. გაატარეთ დრო სუფთა ჰაერზე, იკვებეთ ჯანსაღად, მირთვით ხილი, ბოსტნეული და თევზი. მოერიდეთ ნახევარ ფაბრიკატებს, სწრაფი კვების პროდუქტებს, მინი დიეტებსა და ხანგრძლივად ჩიმშილს. დალიეთ წყალი, რეგულარულად იძინეთ არანაკლებ 6 საათისა. დაკავდით ფიზიკური აქტივობით, ივარჯიშეთ კვირაში 3 ჯერ, მაინც ან ირბინეთ. ასეთ რჩევებს გვიზიარებენ ექიმები.